მოგესალმებით ჩემო კარგე ბომი, დილო მშვიდობისა. ჩემთვის უჩვეულოდ ადრე გავიღვიძე, ხოდ მე თან არ გავიღვიძე, დამეხმარნე. დამირეკე შემა თანამშრომლებმა და მივდივარ ჩემ ძველ სამსახურში. ვინაიდან და რადგანაც იქ დიდი ეზო გვაქვს და რა თქმა უნდა ნარგავებიც არის, არის ყველასთვის უსარგებლო ტემალიც შემორჩენილი. და მე კი ამ წელიწადს სუმთლად გადამავიწყდა. აი, რა კარგია რომ გავიხედე. ის მოდის, ბათუმის მატარებელი მოდის ჩქაროს. და ბათუმს გავატარებ. არა, ფოთი იყო. ბათუმი არ იყო, ფოთუმი იყო. ფოთუმი იყო. რამდენი ყურადღება მართებს ადამიანს. ხო და ჩემო კარგებო, სუმთლად გადამავიწყდა. რომ გასაკეთებელი მაქვს ყვაწარახი. ძალიან, ძალიან უყვარს ჩემ შულს ეს ყვაწარახი და სიმართლე რომ გითხრათ, მეც მიყვარს. მიყვარს ლობიოში, მიყვარს კიდევ რაში ხმარობ. ლობიოში, მეც არაფერში. აი, ჩემი შვილი ყველაფერში ხმარობს. ტყემლის ნაცვლად ისხამს, სოუსებად, კეჩუპად, რა ვიცი, ყველაფერ. არ შეიმჩნიოთ ჩემი ახლად შეღებილი და გაზიწილი თმა. სკალპი მაქვს უშავი. ხო და მეც ისე შევეკარე. აი ესე, გასულ თუ დამავიწყდა რა? რა დამავიწყდა, იცით? წელს ტყემალი შევინახე ზამთრისთვის საყინულეში, წვანეთ. რომ ამოვიღო და ნედლად შევაზავო. განედლებული, როგორც ერთ-ერთმა გურულმა ადამიანმა თქვა. ძალიან მომწონს ეს სიტყვა. და ესე გასანედლებლად მაქვს მოკლე ჩენახული საყინულეში და მაქვს კიდევ შარშანდელი ორნაირი ტყემალი. ასე რომ წელს ტყემალი არ გაგვიკეთებია ზამთრისთვის. და შესაბამისად ყვაწარახიც გადამავიწყდა და გამახსენდა, რომ ტასიკოს უყვარს და რა უნდა ახლა მაგის გაკეთებას. თუ იშოვე ტყემალი. მივიკითხე, მოვიკითხე, არავის აღარ ქონდა, რაღა დროსიაო მითხრეს და დავრეკე გუშინ ჩემებთან და მითხრეს რომ კი ბატონო მოგძანდე და რაც რამდენი წინდა წაიღეო. დღეს დილით დამირეკეს და მითხრეს რომ გგევართ ახლა და ვკრებთო და მოხვალო. ხო და ესეთი უსინდისოც კი არა ვარ, ბოლომდე ვაკრებინ. მივდივარ. მივდივარ და ატამი ჩამოუკრიფე ცოტა პირს გაისველებენ. ჩემი თანამშრომლის შვილიშვილებს სწავლა დაეწყო, პაწასაჩუქარი ჩაუდე პარკში, სიმბოლური. ხო და ყოველთვის მიხარია იმ სამსახურში მისვლა. მეტყვიან ახლა, რა გააკ თავზე გოგო, რა არის ეს? რა არის და შემღებეთ მაშინ ისე რომ არ გამესვაროთ თავი? მე არა ვარ წინააღმდეგი. გადავიდეთ ახლა ფილად ზაჯვარედინიდან და წავედით. აღარ მახსოვს რამდენი ნაბიჯია ჩემი სახლიდან აქამდე. ორი წელი ვიარე, მაგ პერიოდში ხდებოდი ზუსტად და თუ არ ვწდები 1500 გამოდიოდა. ანუ წადი-წამოდი სამსახურში უკვე 3000 ნაბიჯი იყო. სამსახურამდე გამოვდიოდი 40 წუთით ადრე და 9:00 საათი აქვე სტადიონზე ვაკეთებდი 2000-4000 ნაბიჯს დაახლოებით გაჩინა როგორ ხასიათზე იყო. მერე სამსახურში მოძრაობდი. მერე 2 საათზე ამთავრებდი სამსახურს. ორის მერე სახში მივდიოდი და იქაც რაღაცას ხო ვაკეთებდი და უმეტესად 15-16000 ნაბიჯი გამომდიოდა დღეში და იმიტომაც ვიყავი წელში გამოყვანილი. ახლა კიდე შევივსე, რაც ზალი და ღონე მაქვს. მაგრამ მიხედვადია ჩვენ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ. დღეს დილით იმ ჩემი იმ სიგრძე ვიდეო ვინც ნახეთ, კომენტარები რასაც გადავხედე. ესეთი მადლობა კომენტარებისთვის, გულშემატკივრობისთვის და ცოტა მინდა რომ გავაკომენტარო კიდევ. მართალი ბრძანდებით, 20 წლის წინ ამ თემაზე საუბარი საერთოდ აკრძალული იყო, დეპრესიას გულისხმობდნენ. მე არ მქონდა არავითარი დეპრესია. მე ვარ ძალიან ხალისიანი, იმედიანი, შინაგანი რწმენით ადამიანი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. და ყველაფერი კარგად არის მართლაც ყოველთვის. და
აი მე თუ ოდესმე დამჭირდებოდა ანტიდეპრესანტი, აი მაგაზე გადავიხარხარებდი, იმიტომ რომ ყოველას მოტივატორი, ყოველას გერჩი მდგომი, ყოველას გამახალისებელი ვიყავი ყოველთვის მე და მე ვიყავი ყოველთვის ესეთი თვალებს რო ეშინიათ და ხელი რო აკეთებს. და ეს აპათიები და დეპრესიები და არ ვიცი მე რას ნიშნავს, ძილი გამიქცა, მადა დავკარგე და უცბად დამჭირდა ანტიდეპრესანტი, მაგრამ ეს არ არის ჩემი განწყობა, ეს არ არის ჩემი სულის მდგომარეობა. ეს იყო D ვიტამინის ნაკლებობით გამოწეული ყველაფერი და კიდევ გარგი რომ მართლა მიპოვეს და კიდე დიდხანს მაწვალეს. აი სულ ვფიქრობ, სხვა პირდაპირ სახელი და გვარი იმ ექიმის, რომელმაც არ გამიშვა მთელი წელიწად ნახევარ და წელიწად ნახევრამდე, ხუთი წლით ადრე კიდე ვიყავი მაგ ექიმთან და მაშინაც არ მიაქცია ამ ყველაფერს ყურადღება. ისე არ არის სწორი საქციელი ჩემი მხრიდან, რომ არ ვთქვა ეგ. ხო მართალია? ვიღაც არ მივიდეს იმ ექიმთან. ასე რომ მე ერთს ვიტყვი, რომ ძალიან დიდი განსხვავება დავინახე მე პირადად გამონაკლისები, რა თქმა უნდა, არის, მაგრამ დიდი განსხვავება დავინახე, დაზღვევის ექიმებსა და ჩვეულებრივ კლინიკის ექიმებს შორის. აი ეს მოვედით, თუ რამე საინტერესო მოხდება სამსახურში გადავიღებ. კიდევ ერთხელ მადლობა კომენტარებისთვის, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სიტყვით მხარში დგომისთვის და სიტყვა ძალიან ბევრს ნიშნავს, ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით და კარგ დღეს გისურვებთ, შემოკარგება. მე კი შევალ სამსახურში, თუ რამე საინტერესო იქნება აუცილებლად გადაგიღებ. ო, ჩემ ცუგებს გადავიღებ. ხა ჩემები არ არიან, მაგრამ ჩემი მოვლილები ხო არიან, მეუვლიდი და მიყვარს ძალიან. ჩემ ცუგებს გადავიღებ, გაგაცნობთ. კარგი დღე, შემოკარგება. შევხვდებით დღეს ისე. შემოკარგება. ჩვენ უკვე ეზოში ვართ სამსახურის და ტყემალს ვკრებთ. თან გვეზარება, ლაპარაკს გადავყევი. ნახევარი ისა სათლი მეყოფა მეთქი და გავანებე თავი. ისეთი კარგი გრილი ქარია, ისეთი თბილი მზია, ისეთი კაია, არაჩვეულებრივი. რა დროს წემლის კრეფა შეხედვართ, აგერ მე და ჩემი ნანულიკო და ვჭორაობთ. ოღონდ ნანულიკომ არ გამომაჩინო. სამაგეროდ აი ამ ბიჭმა მითხრა მე გამომ. კიმსიკო? კიმსი? შემოგევლესენ. მიესალმე აბა გოგოებს და ბიჭებს. კიმსი? ჩემი ლამაზი ბიჭი, ჩემი აშხვართული. ხო კაკი ბიჭოა, ისეთი გონიერია, ისეთი გონიერი რა საოცრა. ის რომ შევიცახე. განვაგრძოთ კრეფა. აი ეს ერთი თასი ტყემალი შეგროვდა. ვაშლიც შემომიკრიფეს ბიჭებმა. სახშიც მომაცილეს და ახლა ისღა დამრჩენია გასქურას რო ეცლება. გავრეცხო, გავთუთქო ტყემალი და მოვაფისფისოთ ყვაწარახი. აი ეს მანამდე ერთი ყუთი ჩავაკოთ. ბუბუკა ამ გამაბრაზა ძალიან. ძალიან მიკვინა, თამაშ-თამაშ. და დაუცაცხლე. არა და არ მიყვარს ეს ჩხუბი და დარი დარაბა და ბედიდინე ცხოველების ნიტყეპო არა. გაბრაზება და დამუქრება. მაგრამ რა ვქნა? ასწავლეო და ჰა, ასწავლე. ძალიან ძალიან შემეღება თავის კანი. შეუდგეთ საფას. ახლა რა ჩავდო ამაში ისეთი რომ არ იყოს მძიმე, მაგრამ ეს მძიმეები ცხოვრობდება. ამიტომ ცოტა მძიმე უნდა ჩავდო. ცოტა მძიმე, ბევრი მსუბუქი, ცოტა მძიმე, ბევრი მსუბუქი. ესე გავაკეთებ, შემოკარგება. ამ კოლოფში ჩავდებ საწვენეს. ამას წინათ რო ქოხიდან გამოვიტანე ეს საწვენე და ძალიან რომ მიყვარს. აჰა. ჩავდოთ აქ საწვენე. ჩავამატოთ რამდენიმე ჭიქა. დავაწვინოთ.
ლამაზზე და ეხა ჩავარბილოთ. ხო? ესე ვქნა. მესიჯი მოვიდა სელფისგან. რაღაცას, რაღაცა ტარიფიო, რაღაცას ფავაზობენ. აჰა. ეს არის უბოკული ანუ უჯრედებიანი პერანგები, რომლებიც მე მეორადებში ვიყიდე ძალიან მაგარ ფასტაკლებაზე, რომ რაღაცეები მოჩლაქო, შევკერო, მიუკერო, მოუკერო. ასე. ეს სკანდინავიური საფენია. მიყვარს. დავაფაროთ თავზე. ბუბუ ვერ ხარჯავს ენერგიას, ისე როგორც საჭიროა, იმიტომ რომ ორი ტილიანი წიწილის გადამკიდე გარეთ ვერ უშობ, სანამ ის წიწილები არ შევლენ თავის დასაძინებელ ადგილას ღამე. ჩავაფინოთ და ჩავამატოთ. ჩავამატოთ სახალწლო სილიკონის ნიჩბები. აღარ მახსოვს თუ არ ვწდები პოლონეთში შევიძინე. მეგონი პოლონეთში შევიძინე. ჩამჩები, ესეთ რაღაცები, ეს არ არის მძიმე. კარი გვაქვს, კარი. და სხვათა შორის მზეზე თუ არ დადგები საკმაოდ გრილა. მოკლედ იცით როგორი ამინდია. სახლში გინდა რომ იყო მართლა. სახლში გინდა რომ იყო. და რადგან მაქვს კიდევაც საქმე სახლში, ვიქნები სახლში. დედამ საღამოს გავთუთქოთ ეს. ესო. ტყემალიო. რო ხვალდილამდე გაცივდებაო და დილით მივხედავო, გავხეხავო. საერთოდ ყვაწარახი კარგად ჩამწიფებული ტყემალი ითუთქება და რაც წვენია, ტყემალს ამოკრეფენ და წვენს ადუღებენ დიდხანს დაშრობამდე, მაგრამ ასე გამოდის ძალიან ცოტა. თანაც ეს ტყემალი მე შეზავებულ ტყემლად არ მჭირდება, ამიტომ გავთუთქავ, გავხეხავ და მთლიანად აი მრბილობიანათვე ვადუღებ ჩესქელებამდე და იგივე ყვაწარახი იქნება. ცოტა მეტი გამოვიდეს. ეს ეს ხა, მაგრამ იცით რაღაცა ვერ მიუდექით, იქ მაყურის ბუჩქებია, იქ ეს არის რა ქვია, თვითონ ეს ტყემლის ხე იმიტომ შემორჩა ამდენ ხანს, ველურია და თვითონაც ეკალი აქვს ხეს. ხდება ხოლმე ასე. და რომ მივედი ჩემ თანამშრომელს მოკრეფილი ქონდა უკვე. მე და ჩემ ანანულიმ ცოტა დავამატეთ. ცოტა და არც გავავსეთ ის დიდი სათლი. ეს ხუთიც რამეში გამოდგება. ზედა ცოტა ადრე გახსენებოდაო, ტყემლის მეტი რა გვაქო. ერთმანეთს ვეხვეწებოდითო, წაიღე რა, არ უნდა შენ ცოლს წაიღე. არა უშავს, მე მეყოფა. მეყოფა რაც არის, მაგაზე ძალიან ძალიან მადლობელი ვარ. და მადლიერი ვარ. მექნება ისიც, რა ქვია, ყვაწარახიც და დღეს ფიქრობდი, რა მაქვს კიდევ გასაკეთებელი, რაც მინდა. კომში კარგად ასხია და ცოტას გავაკეთებდი. სქელ კარგად ნახარ, შტილფაფას გავაკეთებდი. მარმელადივით რო ხდება. იმისთვის, ნამცხვრისთვის, რას გავაკეთებდი კიდევ, აბა, რა ვიცი, მე მგონი, ოო, აბლიპი ხა იგივე კაცი. თუმცა უნდა ნახო საყინულეში, უნდა მქონდეს პლასმასის ბოთლში გაყინული. ნახო, შეიძლება არც გავაკეთო, იმიტომ რომ ტასიკოს არ ვიყურს. მე და ჩემ მეუღლეს გვიყურს. და ყველამ ვიცით, რომ სასარგებლოა, თუმცა ძალიან ბევრი შაქარი აქვს. არ მახსოვს ახლა შაქრით მაქვს თუ არა მაცივარში შენახული. რაც არ მახსოვს, არ მახსოვს. მე მგონი წლევანდელი თუხთუხი და ფახფახი მორჩა. მე მგონი მორჩა. კარგი ბლოკი. რა უცებ ჩალაგდა 1:5. ყველაფერი აქ არის და არსაც წასვლა.
ამიტომ მაგდებიდან მეორე ხუთსაც დავამატე. გადაჭარბები, ჩავაბარებ იმას. ლიურგები. გახსოვთ, მე მაგალითად მახსოვს, ეგ ამბები. იყო რაღაცა გადაცემა და ეგ გადაცემა ხათა შორის ღრმა ბავშვობაში აი სკოლამდე, ლასაკში 4 წლისას, 5 წლისას კარგად მახსოვს და მიყვარდა ეს გადაცემა. დღის საათებში გადიოდა ხოლმე. არ ვიცი ხა რა რეგულარობით და რა იმითი სიხშირით დიქტორი კადრს მიღმა მამაკაცის ხმა ასე ამბობდა რომ დაუშვათ ოკამის მეფრინველეობამ რომელმაც წლიური იმითი გეგმის გადაჭარბებით რაღაცა დიდი მოსავალი მიიღო თუ ბევრი ყერცხი დადო ქათამა თუ ბევრი ხორცი ჩააბარეს არ ვიცი მთავრობას და კრემლმა დააჯილდოვა წითელი ვარსკვლავით არ ვიცი ხა ეს მე მოვაგი როგორც არის რაღაც დაახლოებით ეგეთებს ვამბობდნენ ხოლმე მათ ეძღნებათო სიმღერაო და მათი მათთა იმასე რა ქვია მოწინავე კოლმეურნეობის თხოვნითო და გადიოდა ხოლმე სიმღერები და სიმღერები ვინღერო და ქალუტო ნანი ბრეგვაძე უსაყვარლესი მედია ძიძიგური მახსოვს ძალიან კარგად. ცაგურია, ცაგურია. ერთი სიმღერა მახსოვს მაგ ცაგურიას. მოეფერეთ, მოეფერეთ ერთმანეთს და მე ველოდებოდი ეს ბავშვი ამას. გადაცემას ძალიან მომწონდა მუსიკის გამო, თორე ხა რაღაც შესავალს რომ ამბობდნენ, ეგ სულ მაინტერესებდა სიმართლე გითხრათ, მეფრინველეობამ რამდენად გადააჭარბა იმას გეგმას. და ძალიან კარგად მახსოვს კიდევ ანდროპოვი რომ გარდაიცვალა მისი პანაშვიდების დღეებში სანამ დაიგრძალებოდა გასართობი გადაცემები საერთოდ შეწყვიტეს გასართობი გადაცემების ჩვენება და მათ შორის მოგვაყოლეს ჩვენს ბავშვები აბა თუ გახსოვთ ეგ მომენტი კვირაზე დიდხანს მეთხანს მეტი დღეები მულტფილმი არ გაუშვიათ და ისიც კი არ გადიოდა სპიად უსტალი игрушки книжки спят აი ეგეც არ გაუშვეს ძილის პირული გადაცემები ჩვენ რაღა დავაშავეთ ახლა ვიღაცა ანდროპოვი რო გარდაიცვალა გეკონებას თუ ჩვენთვის იყო ის ანდროპოვი მოწოდებული ბავშვები რა დავაწეროთ ახლა ამას ჩვენ ჯურჯელი პლუს ტექსტილი ასე კონკრეტულად ნამდვილად ვერ დავაწერ. კოვზია თუ ჭიქაა, თუმცა ამისი საყინულეში რობდებ ხოლმე. ხანდახან ვიწევს ესე ჩაწერა, რომ აი ტასიკოსთვის გახეხილი ხახვით, ან მწვანილით, ან უმწვანილოდ, ნაყიდია პომიდორი თუ ის არის. ბოსტნის არის, იმიტომ რომ აი მაგაში არის განსხვავება, ზოგს იმაში ვიყენებ, ზოგს ამაში და გაყინულს კიდე არ ეტყობა. და დედაჩემმა იცის ისეთი სასაცილო წარწერების გაკეთება ხალხო ისეთი სასაცილო სუმაგაზე დავცინით მე და მამაჩემი აი მაგალითად აიღებს პომიდორის თესლს და მე მახსოვს და იმდენ მაგას რა უთხერა ძარ ახსოვს მე მახსოვს ხა იმ თუთა შეიძლება ახსოვს და ერთი წლის შემდეგ დასათესი რო ხდება ეს აღებული თესლი მე უკვე აღარ ახსოვს და ტიპარს არ ეტეხს მე და მამა დავცინით ასე აწერია ხოლმე ქილას თუ ტომსიკას. კარგი პომიდორი. რას ნიშნავს კარგი პომიდორი? მამჩემი უნდა ცუდი რომელი გვაქვს? ჩვენი პომიდორი. ვერაფერ გავაგებინე დედა დააწერე იტალიური, აი მე რომ იტალიიდან თესლი ჩამოვიტანე. დააწერე მეორეს ვერასი, ეს არის მამაჩემის დედის ვერაბებოს მართლაც იმას კი არ ქონდა ესეთი. იმის იმას თამომავლებმა შევინახე ჩვილებმა შვილიშვილებმა და ახლა ჩვენა გვაქვს ასეთი გვაქვს მწვანელობიო უფრო რომელმაც წელს არ გაიხარა რაღაც სიცხეებმა მიმტყუნა მიუხედავად იმისა რომ წავდით თესლად კი ავიღეთ ცოტა მაგრამ გვაქვს ვარდისფერი დიდი ვარდისფერი პამიდორი ეს ფუჭუჭა დაჭმუჭმული პამიდორია თხელი კანით და ძალიან წვნიანი არომატული და გემრიელი და ვეძახით ვერას პომიდორს დააწერე არა კარგი პამიდორი, ჩვენი პამიდორი, რომელიღაცას ეწერა რომაჩუქეს ის. მეზობლებს ერთმანეთში გადაწოდებ გადმოწოდება გვაქვს ამ თესლების და ნერგების და ვინ რა გაჩუქა, სიტყვა მაინც დააწერე სახელი.
და იმაში რეცეპტების ციკში უფრო კარგად უწერია. დედაჩემ ძალიან კომუნიკაბელურია, ჩემზე უფრო მეტად კომუნიკაბელურია და ჩემზე უფრო მეტად ეს არის ადამიანთა მოყვარული საერთოდ. კინოს სალაროში მოლარე მასწავლა. აი ესე აწერია ფრჩხილებში რაღაცა კონსერვს თუ ცნილს თუ ნამწყვარს. რომელიღაცას აწერია, აღარასოდეს არ გამოაცხო. არ მოეწონა ეთყობა. რომელიღაცას აწერია, მაკას მოსწონს მე არა. გიული მასწავლა, ნანული მასწავლა, გულიკო მასწავლა. უცნობმა ქალმა მასწავლა ბაზარში, სახელი ძარიწოდა, მაგრამ პატივისცემის ნიშნად დააწერა, რომ იმან ასწავლა ბაზარში და ახსოვს. როგორ არ მახსოვს? მე მახსოვს, აი გავიცანი. ასე იყო ბებიაჩემი, ბებიაჩემი იყო სტომატოლოგი და სახლში ჰქონდა კაბინეტი. და დედაჩემს როგორ ახსოვს, მთელი ჩემი ბავშვობაო, სანამ დედმამის სახლში ცხოვრობდიო, ბავშვობა ახალგაზრდობაო, სანამ გავთხოვდებოდიო, ირაში ერთი ადამიანი მაინც მოყავდა კბილის ამოსაღებად, თო სადღაცა ტრანსპორტში ნახავდა ვიღაცა კბილგასიებულს, კბილახეულს და ასეთებიცით რამდენი ყავდა. მერე მეგობრობდნენ, უსაზღვროდ მეგობრდებოდნენ, ერთმანეთს ბავშვებს უნათლავდნენ და მონათლა რა არ იგივე ნათესაობაა ჩვენთვის, ხო? და დღესაც გვაქვს ურთიერთობა ამ ხალხთან. ძალიან საყვარელი იყო ბებიაჩემი, უსაყვარლესი. ყავდა ხალხი, მალამოს ამზადებდა, არასდროს არ ყიდდა. მალამოს ამზადებდა დათვის ქონით და პროპოლისით და ვისაც პროპოლისზე ალერგია არ ქონდა, ჭრილობებს უხორცებდა ძალიან იოლად. მართლა ძალიან ეფექტური იყო, იმიტომ რომ დათვის ქონით და პროპოლისით და პლუს კიდე ქიმიური ისინი ქონდა დანამატები. იცოდა ახლა სამედიცინო ქონდა დამთავრებული. მართლა ეფექტური იყო. ძალიან ეფექტური იყო, აი სიმშრალეზე, დამწრობაზე არა, ჭრილობაზე, ჩირქოვანზე, ანტისეპტიკია ბუნებრივი, დათვის ქონი და ისა პროპოლისი და რამდენისთვის მიუცია, აი რამდენისთვის მიუცია და მერე მოსულან მადლობებით და აი რა ვიცი, ძალიან სასაცილო იყო ბებიაჩემი. ჩანთას რო გახსნიდა ხოლმე ეს კანფეტები ამოცვიდებოდა ხოლმე და რა შეჭირდებოდა ეს კანფეტები. აბა ბებო, ტრანსპორტში რო ამოიყვანენო ბავშვს, კანფეტი არ უნდა მივაწოდო. აი რატომღაც ეგონა რომ ტრანსპორტში რო ამოვიდა ეს იგივეა რომ სახლში გესტუმრა და აუცილებლად ბავშვთა სტომატოლოგი იყო და გაკვირვებულები ამოდნენ მისი კოლეგები. უბრალოდ პენსიაში რო გავიდა, საპენსიო ასაკი რო მომივიდა, თავისი სამსახურიდან წამოვიდა, სახლშიც კაბინეტი არ ჰქონდა და შეთავსებით პირაში რამდენიმე დღე მუშაობდა ბავშვთა სტომატოლოგიურ კლინიკაში. და მისი კოლეგები აღნიშნავდნენ, რომ ქალბატონ ტასოსთანო, ესა რა ქვია, ქალბატონ ანასტასიასთანო ბავშვები ნაკლებად ტირიანო. არ ვიცი, იყო ეგეთი ტიპის ადამიანი, იყო აი ძალიან უცნაური. მე ეთყობა დედაცინოს და ამსგავსა და რაც ვაკვირდები და ვაკვირდები. დედაჩემი ძალიან ემსგავსება ბებიაჩემს. აი ძალიან ემსგავსება ბებიაჩემს. მთელი ცხოვრება ვისაც უყურებ, ისეთი ხდები. მე და ჩემი შვილი მოთქილმის გაკეთებას გეგმავდით და რაღაცა ჩანახატებიც ჰქონდა, მუსიკა შევარჩიეთ. მაშინ როცა ანიმაციის წრეზე დადიოდა, მარტივად გააკეთე მეთქი, ვთხოვდი, მეც მოგეხმარებით, ხო? და რაღაცა ესეთი რასკადროვკა ქვია მაგას რუსულად, კადრირებაც გავაკეთეთ და იქნებოდეს მე მიმუბრუნდეთ ამ საქმეს. ჩემი შორეული, მაგრამ ძალიან საყვარელი დეიდის მონათხრობი, მოყოლილი მოკლე ეპიზოდი მისი ცხოვრებიდან. ერთი პატარა დეტალი, მაგრამ სასწაულად მნიშვნელოვანი. ახლა ეს ჩემი დეიდაც აღარ არის, უკვე ცოცხალი. ძალიან შორეული ნათესავი იყო ჩვენთვის, მე დეიდას ვეძახდი. ძალიან პატივსაცემი, ძალიან საყვარელი და ყველასგან ყველაფრით განსხვავებული ქალბატონი იყო. ძალიან ნაკითხი, განათლებული ბიბლიოთეკის თანამშრომელი და ძალიან არამატერიალისტი, ძალიან ჰუმანისტი ადამიანი, რაღაცა საოცარი. და თვითონ უკვე მოხუცი იყო, ღრმად მოხუცებული დედა რომ გარდაეცვალა.
და რაღა თქმა უნდა ძალიან მორწმუნე იყო. მაგრამ ძალიან ენატრებოდა. სიკვდილი გარდაცვალება მისთვის არ იყო ტრაგედია, როგორც მორწმუნე ადამიანისთვის, მაგრამ ძალიან ენატრებოდა ნამდვილად და მითხრა კიდეც, რომ ვერაფრით ვერ წარმომედგინაო, რომ ასე ძალიან დამაკლდებოდაო, თურმე ისევ პატარა გოგო ვარო. ისე მომენატრება ხოლმეო ხანდახანო და მერეო უცბათო სარკესთან გავივლი ხოლმეო, რაღაცაზე მივდივარ ოთახშიო და ან თმა მინდაო გადავივარცხნო და სარკეშიო რო ჩავიხედებიო, იმთენად ვგევარო დედასო, აი ქვესალმები ხოლმეო და ვეუბნებიო გამარჯობა დედა. ისე მომწონს ეს ეპიზოდი, ისე მომწონს, აი ხო კარგად გამოხატავს აი ეს დეტალი აი ამ ადამიანის შინაგან სამყაროს. საოცრებო. ჩემი საყვარელი გულო დეიდას მოყოლილი ამბავია და ძალიან მინდოდა ამ ყოველფერს გამულიცხდება. აი ეს. შევყევი, შევყევი ლაპარაკს. კარგია, მოგონებები ფანტასტიკურია. ოღონდ მხოლოდ კარგი უნდა დავიმახსოვროთ. ცუდი მოგონებები საერთოდ არ არსებობს. თვითონ ჩვენ არც გადაგხვდა. ვсё, წავ. გოდავდგოთ. აბა რა ჩავახტუნოთ ახლა ჩვენ აქ? რა ჩავახტუნოთ და დავიწყოთ ყველაფერი ტექსტით. ჩავამდოთ. ბუბუკა როგორც ყოველთვის მეხმარება. ხო, ჩემი? ეს პიჯაკიც მეორად შევიტიდე, იმიტომ რომ ქსოვილი მომეწონა. ასე. ჩავაწყოთ, მოდით. ერთი ქვაბი ჩავდოთ. თუჯის ცენტრში ჩავდოთ. ცენტრში თუ ნაპირში. ასე. ამ თუჯის ქვაბშიც რაღაცა ჩავდოთ. აჰა. ჩემი შვილის ნაყიდი ჰალს ტუხები, რომელთა ხანრას კერავს ხანრას. ჩავდა თამაში ჯამი და ჭიქა. აჰა. ვახცხორებამდი დრულო. მიყვარს, ისე მიყვარს, ვერ ისურვის მეუძები ბიჭები. ყველაფერს ვყიდულობ და ყველაფერს ვყიდი მე. ძიმია. ძიმია. აკეთეთ კარგად ჩავარდილოთ. რომ ამ თავსახურმა რამე არ გაგვიტეხოს. ასე. ეს არის დედაჩემს ნაყიდი, თუჯის ქვაბია, რომელიც ალბათ ბოლო 15 წელია, შეიძლება უფრო მეტიც. მეტიც, იმიტომ რომ ჩემმა შვილმა თქვა, მე ეს ქვაბი საერთოდ გქონდა, არ ვიცოდიო. არ გამოგვიყენებია. და ახლა ვაპირებ მე გამოყენებას. და კონკრეტულად ვაპირებ პურის გამოცხობას ამ ქვაბში. არსებობს ერთ საინტერესო მეთოდი, ერთად გავაკეთოთ მე. რაღა თქმა უნდა. ერთად ჩავიდინოთო, ქალბატონო მარგალიტა, რა გახსოვთ? ციხეროებნება მარგალიტას შერეკილებში. ერთად ჩავიდინოთ დანაშაულად. ერთად გამოვაცხოთ პური. აჰა. აჰა. ესეც ეს ჩავდე. გოგოებო და ბიჭებო. აბა ნეტა თუ შეიძლება რომ დავამატო ამას თეფშები რამდენიმე. შეიძლება. შეიძლება. აი ეს ორი
ფუნჯის ამგონია სტეპშები ისეთი ძიფა. А ბატონო. არის თუ არა ეს ბილეთი? აბა მითხარით. არის თუ არა ეს ბილეთი? აბა რა გვაქვს კიდე მსუბუქი? აი ეს. ეტევა, აქვე ჩავდებ. აი ამ. კოზებს და ჩანგლებს ჩასადებია და რა ვიცი, იქნება გამომართეს სულ ახალია. და აქვე ჩავდებ კოლბებს. კოლბები ძალიან ორიგინალურია, მე თუ მკითხავს კაცი სასმისებად. და იცით რა სვიზაო, ჯერ კოლბებს ჩავდებ და მე ამას დავაფარებ. ძალიან ორიგინალურია, მე ძალიან მესიმპატიურობა კოლბები მაქვს აქმისთვის. აა ხაცები ჩავასხათო. ლაბორატორიის ძაბრიც მაქვს, თუმცა ბოლო აქ მოტეხი. მაგრამ ძაბრად მაინც გამოდგება. ყოველ შემთხვევაში დეკორად მაინც გამოდგება. მთელი ბავშვობა მინდოდა კოლბები. მთელი ბავშვობა ის ქიმიის კაბინეტში ფილმებში რომ მქონდა ნანახი, გიჟდებოდი ისე მინდოდა. ამუცლიანს ვეღარ ავტევ. ამიტომ გვეყოფა. ყოლისფერს აქვს თავის საზღვარი გემძვალ. თუმცა ქიმია და ფიზიკა რო დავიწყეთ, სწორედ იმ წელიწადს დაიწვა ჩვენი პირველი სკოლა და სულ რაღაც ერთი სემესტრი ზამთრამდე. სექტემბრიდან ზამთრამდე მოგვიწია ისეთ სკოლაში სწავლა, სადაც იყო თვალსაჩინოება, სადაც იყო კოლბა, სადაც იყო რუკა, რა ვიცი, რა ყველაფერი. ქონდა დიდი ამფითეატრივით ფიზიკის დარბაზი ულამაზესი. ქიმია კი მოთახში გვიტარდებოდა, ცდები არ ჩაუტარებიათ, ეს ფიზიკაში ხდებოდა. მე დაიწყო სკოლა და მე ვიწანწალე ხანსად და ხანსად. რამდენი სკოლა მაქვს გამოცვლილი, ვინ იცის? ჩემი ასაკის ნახევარი თბილისელების ჩემი კლასებია. ხონდა სიმაგას მეკითხება ჩემი შვილი, დედა რამდენი იყავით კლასში? შუა მეოთხე კლასში კი არა, ხელ თბილისის სკოლებში კლასებში. დაბა ჩემ მეუღლე რომ აი აი დღეს რომ მოვალ მოგეხმარები და რომ მოდის ისე დაღლილია ეგრევე იცი ეგრევე ჯდომი არ იძინებს ასე რომ ამ კუთში როგორმე მე თვითონ ჯალაწყო ყველა იმას თავისი ფუნქცია თავის საქმე გააკეთოს სურპრიზია, სურპრიზია, უნდა გამოგზაურო. ჯერ არაფერი არ ამკითხო და ჩემ ცულ ერთია წამიყვანო სადმე, სულ ადგილას აღარცანო. ჩემ დასიკო ცალკე მე მოკრება. წავიდეთ. თორე ძალიან ციხანი არსა დაწესდა და ახალხო. გამოსასწორებელია ეგ ამბავი, ხომ მე თანხმობი? ნერ დავგებოთ და მე ერთად წავიდეთ სადმე, რა სიტყვით ხალხო? სურველები ვინც ვიქნებით? სადღაც 2-3 დღიანი გასვლა. ტურები როა მაგალითად, კაბადოკია, ბაქო.
რაც მე ბაქოში ძალიან ვისი ამოვნა, მე და ჩემი შვილი ვიყავით და ძალიან ვისი ამოვნა. ხა ის ორ დღე ნახევარი ძალიან შემერგო. ხა უფრო დიდხანს რომ დავრჩენილიყავი, რა უნდა მენახა და მეკეთებინა, არ ვიცი, მაგრამ ორ დღე ნახევარი მეყო ქალაქის აზრზე მოსასვლელად. კაპადოკიაში არა ვარ ნამყოფი. წავიდოდი სიამოვნებით, მაგრამ ცოტა გრძელია, იქ შორი გზა არის და დაიღლება ადამიანი ალბათ. გულიგულობდეს და საქართველოში წავიდეთ სადმე რაღაცა პიკნიკ ტურზე ან რაღაცა ეგეთზე, ხო არის ტურე? აბა მომწერეთ, რა სიტყვით მაგის შესახებ. დასწერე მამაო. ეს სული მხარეა. დავწეროთ, აქაც იგივე უნდა დავწეროთ, ჭურჭელი ტექსტილი. დღეისთვის მე მგონი სავსებით საკმარისია. ასე ლუკმა-ლუკმა ვიზოგებ. რა რიცხვი გვაქვს დღეს? გვაქვს 17. 17 გვაქვს დღეს. ну, сагаца ორი კვირა. ასე რომ ვალაგო ამ ტემპებით. ქე გავალდ დამკაში. ქეშენჯირი. ბუბუს ჩაყუთო არ დამავიწყდეს. ბუბუ ჩავსვა ბარგში ნომერ პირველ ექსპონატად. შემოკარქებო. დაგემშვიდობებით. რაღაც ესეთი ხო ხო ატყობთ, რომ ცოტა ესეთი მინორულ პასიური დღე მაქვს, რაღაცა ის სახში ჯდომის დღე მაქვს. მე ჩემი წილი დღეს ვიბოდიალე უკვე. ამინდია რაღაცა ესეთი. და მინდა რომ რაღაცნაირად ჩავჯდა გემრიელად სავარძელში და წავიკითხო, როგორც იქნა მიუბრუნდი იმ წიგს, რომელსაც ვკითხულობდი და მინდა რომ კიდე ვიკაიფო. დაგემშვიდობებით. კარგი საღამო, კარგი ღამე. ხვალ ისევ შეგეხმიანებით, რაღა თქმა უნდა. მადლობა რომ ხართ ჩემთან. მადლობა რომ წერთ. მადლობა რომ ალაიქებთ. მადლობა კომპლიმენტებისთვის, რომელიც აი მართლა გაზვედების გარეშე უხერხულობაში მაგდებს და მაწითლებს. და კონკრეტულად მინდა რომ პირდაპირ ეკრანიდან დიდი სიყვარულით, სიხარულით და დიდი ნოსტალგიით და პატივისცემით მოვიკითხო ჩემი უსაყვარლესი ეკა გოგინავა, ჩემი მეგობარი ქვიშხეთის აგარაკიდან და ჩემი თიკა გვარამაძე, ჩემი ქვიშხეთელი უახლოესი მეგობარი, რომელიც გმირულად უკვე 3 წელია საბერძნეთში მუშაობს. მიხარია რომ ყევხართ, შემოკარქებო და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. თქვენი მოწერილი თითეული სიტყვა მაბედნიერებს თავიდან ბოლომდე. გაიხარეთ. დანახავთ ხვალ დიდით. კარგად.